ერთ შემთხვევაში. ოი რატო? იმიტომ რომ ძალიან სასაცილო პირობებია, ანუ სხვა ქვეყნის მოქალაქეებს იყენებენ იმისთვის, რომ ძალიან მიზერულ ხალხასე ამუშაონ რა. Ეს არის და ნუ ეხლა საქართველოს მოსახლეობა აქ წარმოიდგინეთ რომ აქ იმდენად უჭირს, რომ იქ სადღაც 9 და 10 ევროზეც კი თანახმაა რომ გერმანიაში წავიდეს და იმუშაოს. რა ვიცი, მე მაგალითად არ წავიდოდი ნამდვილად. ამ საათშია 9:00. დიახ, საათში 9:00 ევრო არის, რაც გერმანიის პირობებში არის ძალიან დაბალი ხელფასი. Ნუ ჩვენთვის ალბათ საქართველოში საუჭირთ, რომ ნამდვილად ამათვის ალბათ დიდი ხელფასია, რა ვიცი. Ნუ შეიძლება ბევრი იმიტო წავიდეს, რომ უბრალოდ ევროპა ნახოს და გერმანია ნახოს. Მაგრამ რა ვიცი, ძალიან მიზერული ხელფასია მოკლედ რა. Და ბევრმა უკვე შეახსნა ეს განაცხადება 25000 ევროში გამოცხადა და განაცხადების შეცება და ეს რაზე მიუთითებს? მიუთითებს, რომ ძალიან გვიჭირს. აი ამაზე მიუთითებს ნამდვილად. Ну, за сакмаос ара, მე აქ ქუთაისში მუშავ კურიერად Wolt-ში რა და საკმაოდ კარგი ანაზღაურებაა და ჩემი აზრით არალი ანუ არარეალურია რა, ანუ 9:30 ევრო არის საათში თუ რა დღეში, როგორც ვიცი 30 ლარი გამოდის სადღაც დღეში. ხოდა 30 ლარად აქაც შეიძლება სხვა რამეზე რომ იმუშაო რა, ასე ვთვლი მე მაგალითად. არი 9:30 ევრო არაფერი ისეთი არაა რა. ანუ საათშია 9:00. ხო, მაგრამ აინც არაფერი არა, იმიტომ რომ რთული სამუშაო არის, ვაღარ მე თვითონ ამყოფი და მოსავლის აღება არის. ხოდა არც ისე მარტივი არა მან მუშაობა. ხო, მაგიტო. დატვირთული არის კი? და ფიზიკურად დატვირთული მისა რა, ანუ დატვირთვა მოიწევს ძალიან, ასე რომ ვთქვა, დილიდან რო გახვალ საღამომდე ვერ მოხვალ და ანუ ვერც შენ გემოს ვერ დაისვენებ და ვერც ვერაფერი რა, ასე რომ ვთქვა. გუშინ დაიწყო რეგისტრაცია და საკმაოდ ბევრმა შეიტანა განაცხადები. იმიტომ ბევრი არის უმუშევარ მაინც დარჩენილი ასე თუ ისე და მაგიტომ მიდიან უფრო რომ თითქოს აქ ვერ ნახულობენ რაღაცას, მაგრამ არ ვიცი თუ მოინდომებს, ყველაფერზე შეიძლება ასე რომ ვთქვა, რომ იპოვო ისეთი სამსახური რომ აქაც გაჩერდე და შენ ქვეყანაშიც რო იყო რა. უბედესობა ახლა ყველა მისის რის გამოწავლიან იქეთ. არა, არა, ვარ დაინტერესებული, რადგან მირჩევნია საქართველოში დავსაქმდე. Ну, ეხა 3 თვე არ არის დიდი დრო, მაგრამ ბავშვი მყავს და მირჩევნია საქართველოში ვიყო და საქართველოში დავსაქმდე. დიდი გამოხმაურება მოხდა საკმაოდ ამ პროგრამას თვითონ. დიახ, ბევრმა გამოთქვას და თქვენ რას უკავშირებთ? ფიქრობ უმუშევრობა, საქართველოში უმუშევრობა არის პირველი და უმთავრესი მიზეზი ჩემი აზრით. ანუ ის რომ ზარმაცები ვართ. არა, ზარმაცები ნამდვილად არა ვართ. უბრალოდ ეს არის, რომ საქართველოში ანაზღაურება არ არის იმდენი, რაც შრომა არის. აი შრომობთ, მაგრამ ანაზღაურება შესაბამისი არ აქვს. არ ვიცი, ჯერჯერ გიროვები კარგად. რატო გინდათ ამ ხო, უკეთეს სამუშაო პირობებია ვიდრე საქართველოში. და უკვე შეახსენეთ 25000. და ამას ახაც როგორ შეაფასებთ? საქართველოში არ არის ისეთი პირობები, რომ სტუდენტმა ან ჩოვლებინო მოქალაქემ იმუშაოს და არჩინოს ოჯახი ან აი საკუთარი თავი მაინც რო ირჩინოს. სტუდენტები ვართ და სტუდენტებს ან უნივერსიტეტი გვიშვებს თვითონ. რა ვი რატო არა? ჩვენიერი რამე არა. ანაზღაურებაზე რას ფიქრობთ? ამაზე სახელი ევრი ამბობს, ანაზღაურება გერმანიის პირობებზე საკმაოდ დაბალია. არა, მგონია გააჩნია სამსახურს არის 8 ევროდან სადღაც 13-მდე საათშია, მშვენიერია სავარაუდოდ არის. აქ ვერ გააკეთებ სამთავში ინდეფოს, რამდენსაც გერმანიაში და უღირთ წასვლა. ყველადაირად. კი, რატო არა? სწავლობ გერმანულს. ჩემი აზრი ძალიან კარგი შანსია განსაკუთრებით ახალგაზრდებისთვის და უფრო მოზრდილი ასაკისთვისაც ალბათ, ვის დასაქმებული არ არის რეგულარულად ქვეყანაში, რომ წავიდეს რამდენიმე თვით, რაღაცა არსა მინიმუმი იშოვოს და უკან დაბრუნდეს საქართველოში. გააჩნია როგორ გამოიყენებენ ამ შანსს და როგორ ესე ვთქვათ ასახელებენ საქართველოს და ქართველებს და იმედია როგორც შექმნილია ჩვენი სახელი ევროპაში, რომ იპარავენ, აფუჭებენ და ესე შემდეგ, იმედია რომ ასეთ რაღაცებს არ გააკეთებენ და ჩემი თაობა, ჩემი დაა და ჩემი ძმა ამათ შორის ძალიან ხშირად დადიან გერმანიაში სამთვიან პროგრამებზე განსაკუთრებით და რა ვიცი, ყოველთვის ჩადიან, შრომობენ კარგად, არანაირი კანონის არღვევით და ბრუნდებიან უკან. იმედია სხვა ახალგაზრდებიც ესე გააკეთებენ და რა ვიცი. არ ვიცი რამდენად ინფორმირებულია, მაგრამ როცა გერმანიაში საათში 9 ევროს გიხდიან ანაზღაურებაში, როცა საქართველოში დღეში გაქვს 9 ევროს ეკვივალენტი ლარში, მე მგონი ცოტა უსამართლოა გაცხადების გაკეთება. ახალგაზრდები იმიტომ მიდიან გერმანიაში ამ სამითით, რომ ისინი იქ აგროვებენ ერთი წლის სწავლის საფასურსაც, თუნდაც ტრანსპორტი რომ იყიდოს მანქანა იმის საფასურს, თანხას და რა ვიცი, მე მგონი ძალიან უსამართლოა, მსგავსი კომენტარი.
იმიტომ რომ რეალურად მიდიან მუშაობენ და კარგი რაოდენობის სახაც კი ჩამოაქვთ. Რაც მაგალითად ესე რომ ვთქვა, ერთი წელი აქ რომ იმუშაო, დაახლოებით საშუალო რაოდენობის იქ სამ თვეში გამოიმუშავებ და ჩამოაქვს.